პარტია გააგზავნეს ჩობრად მუშაობას, როგორც აქამდე მუშაობდა, მეგონი სასაც ტექნიკური საკითხი ხა ვინ ჩაუდგება სათავეში, ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა, რაც შეეხება წაგენ უბრალდებებს, მაგრამ ჩვენ ისაა საკმაოდ აბსოლუტური ბრალდებები არ წახენებული და იმედი გვაქვს, რომ სასამართლო მასთან დაკავშირებით სამართლიან გადაწყვეტას გამოიტანს. იყო ვერსია, რომ მას მიიღო მონაწილეობა პრაიმერში, როგორც ჩანს, ეს გართულდება. ჩვენ საიდეს ეს არის ცალსახად მცდელობა, რომ გადაიფაროს ყველა ეს პრობლემები, რომლებიც დაგროვდა უკანასკნელი თვეების განმავლობაში ქვეყანაში, ეს არის პრობლემები დაკავშირებული მაგათთან ეკონომიკასთან, სახეზე არის რეცესია და ყოველდღე კარგად უარო საუშაო ადგილს ადამიანები კარგავენ შემოსავალს, ეს არის სრული ჩავარდნა საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით, რომ ამ ხრივ აქტიურობა საერთოდ არ იგრძნობა და ეს არის ცალსახად პრობლემის გადაფარვა, რომელიც ეხება კრიმინალს და ქუჩაში ძალადობას, რისი კულმინაცია იყო 17 მაისის განვითარებული მოვლენები.